გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი იურიდიის გაკვეთილი დაეთმობა სიტყვებს, რომლებიც ჩვენ შეგვხვდება call center-ის ორგანიზაციების და გადაუდებელი დახმარების ნომრების შესახებ პრეზენტაციაში. ასე გავიწყოთ. მერკას ვნიოთ call center-ი. ეს სიტყვა ძალიან ხშირად შეგვხვდებათ თქვენ, რადგან თუ კი რაიმე შეკითხვა გექნებათ ან რაღაც პრეტენზია უნდა მიმართოთ ხოლმე call center-ს, ალბათ პრეზენტაციებიდან თქვენ უკვე ამის შესახებ იცით. მერკას პნიოთ call center-ი, პნია მოთხოვნა, განაცხადი, დარკონ პასპორტი, მეტაპელ მომვლელი მავრობითი სქესი, მეტაპელეთ მომვლელი მდედრობითი სქესი. ოვეცარ უცხოელი მუშაკი მამრობითი, ოვედეცარა უცხოელი მუშაკი მდედრობითი სქესი. თქვენ შეგიძლიათ თქვათ: ანი ოვედცარ, მე უცხოელი მუშაკი ვარ, ანი ოვედეცარა, ქალბატონის შემთხვევაში ოვედეცარა. დავამატოთ კიდევ ერთი სიტყვა: ანი ოვედცარ ბებეით ავოთ, მე ვარ უცხოელი მუშაკი მოხუცთა სახლში. ბეით ავოთ, ალბათ გახსოვთ წინა გაკვეთილებიდან, არის მოხუცთა თავშესაფარი. გრძელვადიანი მოვლის დაწესებულება ხშირად, სადაც სწორედ ხანდაზმული ადამიანები ცხოვრობენ. თუ კი თქვენ ბრძანდებით ქალბატონი, იტყვით: ანი ოვედეთ სარა ბებეით ავოთ. კიდევ ერთი წინადადება, რომელიც თქვენ დაგჭირდებათ რომ იცოდეთ: ანი ოვედ სარ მი გეორგია, მე ვარ უცხოელი მუშაკი საქართველოდან, ანი ოვედეთ სარა მი გეორგია, ქალბატონის შემთხვევაში მე ვარ უცხოელი მუშაკი საქართველოდან. როგორც თქვენ უკვე მიხვდით, გეორგია არის საქართველო. იყო პერიოდი, როდესაც ისრაელში საქართველოს რუსული ენის და საბჭოთა კავშირის გავლენით მოიხსენიებდნენ როგორც გრუზიას. ოფიციალურად სახელწოდება ქვეყნის უკვე ბევრი წელი არის გახდა გეორგია. მაგრამ ნუ ეს ძველი გავლენით ხშირად შეიძლება მოგმართონ თქვენ: გრუზია, ათმი გრუზია, ადამი გრუზია, რო შენ საქართველოდან ხარ, თქვენ შეგიძლიათ გავსწოროთ და უთხრათ რომ ანი მი გეორგია, მე საქართველოდან ვარ. მიშტარა პოლიცია, შოტერ მამაკაცი პოლიციელი, შოტერეთ ქალბატონი პოლიციელი. მაგენდა ვიტ ადომ, ეს არის სასწრაფო დახმარების სახელწოდება ისრაელში. რადგან ცოტა გრძელი სიტყვა, ამიტომ შეიძლება აკრონიმიც გაიგოთ, რომ აკრონიმს გამოიყენებენ, არ დაგაბნიოთ. მადა არის იგივე სასწრაფო დახმარება, მაგენ დავით ადო. თუ დაგაინტერესებთ რას ნიშნავს ეს სახელწოდება, სიტყვასიტყვით ეს არის დავიდის წითელი ფარი. მიუნ ემერჯენსი გადაუდებელი დახმარების ცენტრი, მეხაბეი ეშ სახანძრო სამაშველო სამსახური. აქვე ვთქვათ, რომ ეშ არის ცეცხლი ივრითზე. შაგრირუთ საელჩო, ანი ცარიხ ეზრა, მე მჭირდება დახმარება. თუ კი მამაკაცი ამბობს, ანი ცრიხა ეზრა, მე მჭირდება დახმარება მდედრობითი სქესი. შეიძლება თქვენ სამუშაო ადგილზე მოგმართონ ამ თხოვნით და თქვენ უკვე გეცოდინებათ რას ურთ მათ თქვენგან. ანი ლო მარგიშ ტოვ, თავს ცუდად გრძნობ. ანი ლო მარგიშა ტოვ, თავს ცუდად გრძნობ მდედრობითი შემთხვევაში. ბაკაშა თხოვნა, დრიშა ცოტა უფრო კატეგორიული ფორმა თხოვნის, მოთხოვნა. ბევაკაშა, თუ თქვენ ვინმე სურთ, თუ გსურთ რომ ვინმეს მიმართოთ მორიდებულად თხოვნით, დაუმატებთ ბევაკაშა თუ შეიძლება. ან ასევე შეიძლება ნიშნავდეს ინებეთ, რომ აი აწოდებთ რაიმე ნივთს, ან სთავაზობთ რომ დაბრძანდეს ბევაკაშა. კორიმ ლი ან შმი, ორივე ფორმა აბსოლუტურად მისაღებია, ნიშნავს ჩემი სახელია. ეხ კორიმ ლეხა, მამრობით სქესს როდესაც ეკითხებით რა გქვიათ თქვენ, ეხ კორიმ ლახ, როდესაც მდედრობით სქესს ეკითხებით სახელს. ნაიმ მეოთ, სასიამოვნოა თქვენი გაცნობა.
როდესაც თქვენ იტყვით თქვენ სახელს, მაგალითად, კორემლი გიორგი, კორემლი თამარ, შეიძლება გიპასუხონ ესე ნაიმმეოდ, სასამართლოა თქვენი გაცნობა და თქვენს ეტყვით ნაიმმეოდ, როდესაც თავიანთ სახელს გეტყვით ადამიანი. Эфо атакар, мамробит скэши, сад схобров. Эфо атгара, родисац калбатас вэкитхэбит сад схобров. Анигар, анигара. Гар, мамробити, гара мдедробити. Анигара бетелавив, мэв схобров телавивши. Анигар бехэйфа, мэв схобров хайфаши. Ани гара Берушалайм და ასე შემდეგ. Ану Б როგორც მივხვდით, შიწინდებულის ექვივალენტია ივრითში. Ло ჰევანტი ესეც მნიშვნელოვანია რომ იცოდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ხშირად ვერ გაიგოთ რა უნდა თქვენგან. Ამ შემთხვევაში სქესს მნიშვნელობა არ აქვს, დედრობითი მამრობითი ორივე იქნება ло ჰევანტი. Ани ломевин მე ვერ ვიგებ აწმყოში თუ საუბრობთ. Ани ломевина. მე ვერ ვიგებ. მამრობითი და მდედრობითი შესაბამისად. Ани лойодия. მე არ ვიცი, მამრობითი სქესი იტყვის, როცა რამე არ იცის. Ани лойодат. მდედრობითი სქესი. Ата медабер англит. შელაპარაკობ ინგლისურად. შეიძლება ესე მოგმართონ, თუ კი მიხვნე რომ თქვენ ახალი ჩამოსული ხართ და ჯერ ივრითზე საუბარი გიჭირთ, შეიძლება შემოგთავაზონ, რომ ინგლისურად ისაუბროთ. ამიტომ ეს შეკითხვა მნიშვნელოვანია, იცოდეთ. ათამე და ბერანგლით, ათმე და ბერეთ ანგლით. იმის და მიხედვით მამრობიც მიმართავთ თუ მდედრობიც. თუ კი თქვენ საუბრობთ ინგლისურად, ამ შეკითხვის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ უკვე თუ კი გიპასუხებენ, რომ კი ვსაუბრობ ინგლისურად, შეგიძლიათ გადახვიდეთ ინგლისურ ენაზე. და გაიმარტივოთ კომუნიკაცია. Мишо მე და ბერანგლით, ვინმე საუბრობს ინგლისურად? Ата ехол, მამრობითი სქესი, ат ехола, დედრობითი სქესი, ледабер ли ат. Ледабер არის ლაპარაკი, ли ат ნელა. ანუ შეკითხვა რა შემიგომარეობს? შენ შეგიძლია ილაპარაკო უფრო ნელა. Ата ехол ат ехола ледабер леат და ჩვენი გაკვეთილის ბოლოს სიტყვა იქნება ლეითრაოთ კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის ასევე გამოიყენება სლენგი შემოკლებული ფორმა ლეჰით რომელი ფორმაც თქვენ უფრო მოგწონთ ხშირად ამბობენ ხოლმე ბაი ბაიც მიღებულია როგორც ქართულ ენაში ვამბობთ ხოლმე ხანდახან ინგლისური ენის გავლენით ამასაც გაიგებენ მაგრამ უმჯობესია რომ ივრითზე მიმართოთ. მეც დაგემშვიდობებით ივრითზე. ლეითრაოთ. თოდა რაბა. კარგად სანდებოდეთ. დიდი მადლობა.